კომპანია RTDM, რომელმაც ვერ დაასრულა წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია, დღემდე ამ წუთამდე არ არის შეყვანილი შავსიაში და არც შესყიდების აგენტოდან არ არის გაფრთხილებული. შესაბამისად, ამ კომპანიას შეუძليا მონაწილეობა მიიღოს ნებისმიერ тендерში და შესაბამისად გამოიმარჯოს და გაფორმო ხელშეკრულება. ეს არის კალაძის ბრალი გამომდინარე იქიდან, რომ კალაძე ვერ უზრუნველყო ადეკვატური ხმედებები იმ კომპანიების მიმართ, რომელო კომპანიებმაც ვერ შეასრულეს მასზე დაკისრებული მოვალეობები. დღეს გამოსავალი არის ერთადერთი, რომ გზების დეპარტამენტმა დამატებਿਤ მოთხოვოს კომპანიას როგორც მატერიალური, ასევე ადამიანური რესურსების და ასევე ტექნიკის მარაგების შესახებ ინფორმაცია, რომ ვიყოთ დაზღვეულები როეს კომპანია ნამდვილად შეძლებს იმ ხელშეკრულების შესრულებას, რომელიც ხელშეკრულების დადოგზების დეპარტამენტმა და მას შეუძლია ამ ხელშეკრულების შესრულება. სხვა შემთხვევაში, გზების სხვა შემთხვევაში პასუხისგებლობა სრულად ეკისრება თბილისის მერიას, თბილისის მერიას, იმიტომ რომ მან არასწორიქმედებები განხორციელა კომპანიების მიმართ. ანუ ეს კომპანიები ჩააყენა ისეთ დогоმარეობაში, რომ შეუწდათ ხელშეკრულებები, ოღონდ ხელშეკრულება შეწყვეტილებს არ არის შემდეგიქმედებები განხორციელებული. ანუ ეს კომპანიები თან დამნაშავები არიან და თან დამნაშავები არ არიან. ესეთი რამე უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლება კალაძი აქაც маниპულირებს აა ხოლო გზების დეპარტამენტს კიდევ განმეორდები რომ გზების დეპარტამენტმა უნდა მოახდინოს ამ კომპანიებზე დამატებითი ასე ვთქვათ გარანტიების აღება ეს იქნება როგორც ფინანსური, მატერიალური, ფინანსურ-მატერიალური დогоმარეობა, ტექნიკური დогоმარეობა, ადამიანური და ადამიანური რესურსების